ვინც დარჩათ ეხა ხო, ანუ ქოცებს გამორიცხულია მაქედან ვინმე აი ეგ არის უკვე ბოლო რაღაც მაგის იქეთ მე ანუ და ჩემი აზრით ეგ რაც არ უნდა ცუდად რაღაც აბოთბილელის ამბავი რომ იმათთვის ღალატია და ჩვენთვის გმირობა, ზუსტად ეგრე უნდა შეხედო, მაგრამ იმათმა ეგ გუნდი შეკრეს რა, რაც არ უნდა ცუდად იყო, გინდა ის ეძახე, მტერი ეძახე, გინდა რუსი ეძახე, უფრო ფუნქციურად აწყობილი გუნდი ყავს შეკრული, რომ შეიძლება შენ არ მოგწონს, მაგრამ ძალიან კარგად მუშაობენ, ესე ვთქვათ რა, ანუ მესიჯ ბოქსებსაც გადაალაგებენ, როგორც ეგ უნდა მაგ მხრივ არიან გაცილებით მაღალ დონეზე, რაღაც იერარქია აქვს ძალიან მაგრად აწყობილი, არ ლაპარაკობენ ერთმანეთის გარეშე. იშვიათად ერთმანეთის იმას რაღაც კონტრა რაღაცა პირისპიროები თქვან. მაგ მხრივ მაგ ზუსტად მაგ აწყობილი სისტემით გჯობიან დღემდე, ასე რომ ვთქვათ, ფაქტობრივ დონეზე. ხო,